Hello World! ჩვენ ვართ გუნდი Refacto Devs და გთავაზობთ Refacto AI პლატფორმას, რომელიც ორიენტირებულია დიზაინ პათერნებისა და clean code-ის პრინციპების სწავლასა და პრაქტიკაში გამოყენებაზე. მთავარი გვერდიდან ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ roadmap-ზე, სადაც სტუდენტს შეუძლია აირჩიოს ნებისმიერი თემა და იმუშაოს სასურველ task-ზე. თასქები წარმოდგენილია ორ ტიპად. პირველი უნდა გაასუფთავო მოცემული არეული კოდი, ხოლო მეორე დაწერო სუფთა ორგანიზირებული კოდი ნულიდან. შემდეგ ჩვენ გადავდივართ code editor-ში, სადაც ვხედავთ ამოცანის აღწერასა და გასასწორებელ კოდს. ეკრანის ქვედა ნაწილში განლაგებულია output და AI რჩევების პანელი და მარჯვნივ გვაქვს AI coach-ი. დაწერილი კოდის შემოწმება შეიძლება პირველ რიგში code check-ით, რომლის შემდგომ ქვედა პანელებში ჩნდება output-ი, კოდის ხარვეზები, რჩევები და შეფასება. ასევე შეგვიძლია ჩვენი კოდი გავუშვათ AI suggestion-ით, სადაც ხელოვნური ინტელექტი თავად გვთავაზობს კონსტრუქციულ კრიტიკას თუ როგორ შეგვიძლია კოდის გაუმჯობესება. თუ ამოცანის შინაარსი გაუგებარია ან გჭირდება დამატებითი დახმარება, ხელმისაწვდომია AI coach, რომელიც აგიხსნის დავალების კონტექსტს, მოგცემს მინიშნებებსა და დაგეხმარება სწორი მიმართულების არჩევაში. ახლა ვცადოთ ამავე პრობლემის გადაწყვეტა ნულიდან. აქაც იგივე პრინციპი მოქმედებს. დავწეროთ კოდი, გამოვიძახოთ code checker-ი, გამოვიყენოთ AI suggestion-ები. მივიღოთ შეფასება და რჩევები და ვნახოთ თუ როგორი სუფთა არის და გამართული ჩვენი კოდი. Refacto AI-ის მეშვეობით მომხმარებელი სწავლობს პროგრამირების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ასპექტს – სუფთა, გამართულ და გამძლე კოდის წერას და ამას აკეთებს რეალურ პრაქტიკულ გარემოში. მადლობა ყურადღებისთვის.